მოგესალმებით ყველას. დღეს ძალიან მაგარი გაშლა გვაქვს და ჩემს ერთ-ერთ Instagram followers მინდა მადლობა გადაუხადო, რომელმაც ეს გაშლა შემომთავაზა ასეთი სათაურის ქვეშ, რომელიც მე საერთოდ აზრათაც არ მომსვლია. და გაშლა არის რა წყალობა მელოდება უახლოეს მომავალში, რომელიც შეიძლება დამხვდეს ჩემი ცხოვრების გზაზე. ნუ შეიძლება არასწორ ფორმულირებას ვაკეთებ, იმიტომ რომ ინგლისურად მომწერა და ცოტა მიჭირს ზუსტი თარგმანი გავაკეთო. მოკლედ, და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თუ რაიმე კარგი იდეები გაქვთ გაშლების, შეგიძლიათ მომწეროთ, არ მოგერიდოთ. მე ყოველთვის ვითვალისწინებ თქვენს მოთხოვნებს და ვცდილობ, რომ ყოველთვის გავაკეთო ის, რაც თქვენ გაინტერესებთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ბლოგი არის თქვენთვის და არა ჩემთვის. მოკლედ, დავიწყოთ, ჩვენ გვექნება 5 ვარიანტი და გავშლი 2 ტაროთი, ანუ ერთი გვაქვს კლასიკური და მეორე გვაქვს ორაკული. ამასობაში სანამ გავშლი, მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ ყველანაირი თქვენი აქტიურობისთვის, კომენტარებისთვის, ლაიქებისთვის. მე ეს ყველაფერი ძალიან დიდ мотивაციას მაძლევს და ასევე შეგიძლიათ თამამად გააგრძელოთ დალაიქება და დასაბსკრაიბება და გვერდის მოწონება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ Facebook გვერდზე ასევე ტაროს გაშლების გარდა კიდევ ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვაზიარებ ხოლმე. მოკლედ, მადლობა ყველა თქვენთაგანს და მოდი გადავიდეთ ახლა გაშლაზე. 5 ვარიანტი გვექნება, რა წყალობა მელოდება უახლოეს მომავალში, რა წყალობა დამხვდება გზაზე. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი, მეოთხე ვარიანტი და მეხუთე ვარიანტი. და დავამატოთ ჩვენი ულამაზესი ტაროს კარტიც, რომელიც უფრო დაგვიკონკრეტებს, რაზე შეიძლება იყოს საუბარი. და რა თქმა უნდა მოგიწოდოთ როგორც ყოველთვის რომ უნდა მოდუნდეთ და ჩაიფიქროთ ვარიანტი. სხვათა შორის რამოდენიმე ვარიანტი შეგიძლიათ აირჩიოთ, ასევე შეგიძლიათ აბსოლუტურად ყველა ვარიანტს უყუროთ და თქვენთან რომელიც უფრო რეზონირებს ის აირჩიოთ. ასევე კომბინაციაში შეგიძლიათ 2 ვარიანტი აირჩიოთ და ჯამში შეხედოთ, თუმცა ამ შემთხვევაში მე სინთეზურ ახსნას ვერ მოგაწუდეთ, ნამდვილად ეგ უკვე თქვენს მასში იქნება კომპეტენციაში. მოკლედ, მოდი დავიწყოთ, ნახოთ პირველი ვარიანტი და რა ასე ვთქვათ, რას გიმზადებთ სამყარო. ძალიან საინტერესო სხვათა შორის რა წყალობას გიმზადებთ სამყარო. ჩვენ ასეთი გაშლა გვაქვს და პირველი არკანი გვეუბნება, პირდაპირ გვეკითხება what do you desire? ანუ რა არის შენი რეალურად სურვილი, რეალურად რა გინდა, ამას გეუბნება. ანუ მე ისე გეტყოდეთ და ამოდის თან თასების ტუზე, ანუ ეს არის ძალიან მაგარი არკანი თუ შევძლებ რომ ვაჩვენო, რომელიც იმას ნიშნავს, რომ რეალურად წყალობების რიგი დგას თქვენს ცხოვრებაში და ერთი სული აქვს სამყაროს, როდის ასე ვთქვათ, აგისრულებთ სურვილებს და როდის მოითხოვთ თქვენ რომ რაიმე წყალობა იყოს თქვენს ცხოვრებაში. მაგრამ თქვენ გჭედავთ ის, რომ რეალურად თქვენ თვითონ შეიძლება არ იცით რა გინდათ. აი მაგალითად, ეხლა რო გითხრათ, რომ ჩამოწერეთ 50 მიზანი თუ რა გინდათ რომ გქონდეთ ცხოვრებაში. შეიძლება ძალიან გაგიჭირდათ, იმიტომ რომ შეიძლება ერთი გქონდეთ, ანუ 2 გქონდეთ, ანუ რეალურად სამყარო არის თქვენსკენ და მაქსიმალურად უნდა რომ თქვენი სურვილები აასრულოს, მაგრამ თქვენ თვითონ არ ხართ ჩამოყალიბებულები. მე გირჩევდით რომ გააკეთოთ სავარჯიშოები, ანუ მაგალითად ჩამოწერეთ თქვენი სურვილები, ან თქვენი მიზნები ზოგადად, ხო? ჩამოწეროთ აი კონკრეტულად აი ეს რისთვის გინდათ, ანუ ფული არ არის მიზანი და არც ასე ვთქვათ, არ მოდის ხოლმე პირდაპირ ფულად რაღაცები, ანუ ეს ფული რისთვის გინდათ, ეს უნდა ჩამოწეროთ, ხო? ამიტომაც ვიტყოდი, რომ ის სიახლეები და ის წყალობა, რაც თქვენს ცხოვრებაში მოდის, რეალურად არის ეს გაშლა, რომელიც გვეუბნება იმას, რომ წყალობა არის თქვენთან უბრალოდ აი აქვე არის, სადღაც გვერდზე არის. უბრალოდ უნდა სწორი განზრახვა და სწორი კითხვა გააგზავნოთ სამყაროში. ანუ რა გინდათ, ეს უნდა დააფიქსიროთ, თორე წყალობა გაქვთ ულევი. აი უბრალოდ ცადეთ, რომ რაღაცა სურვილი ჩაიფიქრეთ, რაც გინდათ მაგალითად რომ აგისრულდეთ, რა თქმა უნდა, ესეთი ძალიან რაღაცა საოცნებო
არ უნდა იყოს უფრო რაღაცა რაც ახდენადი არის და სამყაროს თხოვეთ რომ აი ეს მინდა ჩაუთქვით გაგზავნოთ განზრახვა შეგიძლიათ მაგალითად დაანთოთ სანთელი და სანთლის შუქზე წარმოთქვათ რომ აი სამყარო მე მინდა რომ აი ეს და ეს სურვილი ამისრულდეს და მომეცი საშუალება რომ მე შევძლო რომ ეს სურვილი ჩემთავს აუსრულო ან მომეცი საშუალებები რომ ზოგადად ესა და ეს რაღაცა მოვიდეს ჩემს ცხოვრებაში ოღონდ რა თქმა უნდა მე რომ და დააკვირდათ და იყოთ ყურადღებით ეს საშუალებები რომ მოვა რომ გამოიყენოთ და არ გაუშვათ ხელიდან. მოკლედ მე ვიტყოდი რომ ამ გაშლით ყურადღებით ვინც მისვენთ და ვისაც მესიჯების დაჭერა გსურთ ზოგადად სამყაროში ხო? იმიტომ რომ არ არსებობს რაღაცა ერთი უნიკალური ფორმულა რაღაცისთვის ხო ყველაფრისთვის ცხოვრებაში პატარ-პატარა ეს პაზლის ნაწილებად ვიჭერთ რაღაცა პატარ-პატარა ინფორმაციებს ხო? თქვენთვის ამ შემთხვევაში ყურადღებიანი ყური ვისაც გაქვთ მესიჯი მოსულია თქვენთან რომ წყალობა არის თქვენს გვერდით და ერთი სული აქვს როდის შეგისრულებთ თქვენი ფარველი სურვილებს უბრალოდ განზრახვა უნდა გააგზავნოთ სწორედ მეტი არაფერი არ გჭირდებათ საერთოდ და სურვილები უნდა ჩამოყალიბოთ გადასარევე პრინციპში მეც ვისურვებდი ასეთ მდგომარეობას ნახტება მეორე ვარიანტი წყალობა თქვენ შემთხვევაში წყალობა უკავშირდება გარკვეულ ურთიერთობებს, ანუ ეს შეიძლება იყოს პირად ურთიერთობებში ან ადამიანებთან ურთიერთობაში და მოგვდის 10-იანი კვერთხი. ანუ 10-იანი კვერთხი არის რაღაცა პასუხისმგებლობები და რაღაცა ასე ვთქვათ დავალებები საკუთარ თავზე აღება და საკუთარ ასე ვთქვათ აი ზურგზე აშენება, ხო, რაღაცების. შესაბამისად წყალობა რომელიც თქვენს ცხოვრებაში არის დაკავშირებული არის იმასთან, რომ რაღაცა თავის დროზე გარკვეულ ურთიერთობებში, ან ოჯახში, ან მეგობრებთან, ან ზოგადად ურთიერთობებში ძალიან დიდი პასუხისმგებლობები აიღეთ საკუთარ თავზე და შესაბამისად ეს სხვადასხვა სახით გამოვლინდება თქვენს ცხოვრებაში უახლოეს მომავალში. პირდაპირ შეიძლება პირად ურთიერთობებშიც იყოს, ან შეიძლება მეგობრებთან ურთიერთობაში იყოს, შეიძლება თანამშრომლ ურთიერთობაში იყოს, შეიძლება რაღაცა შემოთავაზება მიიღოთ პარტნიორისგან და რაღაცა მსგავსი, იმიტომ რომ როგორც ჩანს თქვენს ურთიერთობებში, კონკრეტულად ურთიერთობებში დიდი წვლილი გაქვთ და დიდი ენერგია გაქვთ ჩადებული და ეს აუცილებლად რაღაცნაირად დაგიბალანსდებათ და მოვა უახლოეს მომავალში თქვენთან. შეიძლება უბრალოდ ვიღაცა ნაცნობმა რაღაცა გირჩიოთ ან რაღაცა შემოგთავაზოთ და სინამდვილეში ამ ნაცნობის ვიღაცისთვის კონდეთ ძალიან კარგი საქმე გაკეთებული. მოკლედ მთავარი ის არის, რომ თქვენ ჩადებული გაქვთ, რესურსი ჩადებულია და დაელოდეთ უბრალოდ ამ რესურსის გაღუებას, აღმოცენებას, გახარებას და ეს აუცილებლად დაგიფასდებათ. სხვა შორის ასევე დაკავშირებული არის იმასთან, რომ შეიძლება თქვენი ყოველდღიური ცხოვრებიდან გარკვეული რაღაცა ჯაფა ჩამოგშორდეთ და ბევრად მარტივად წახვიდეთ ცხოვრებაში, ანუ აი მაგალითად, არ ვიცი, ვთქვათ, გიწევდათ მაგალითად არ ვიცი ყოველდღე მაღაზიაში სიარული და სხვა ოჯახის წევრმა შეითავსოს ეს თქვენს ოჯახში, ანუ რაღაცა ესეთი ჯაფის ჩამოშორებასთანაც არის დაკავშირებული და თუ ასეთი რამე მოხდა, იცოდეთ რომ ეს თქვენი დამსახურება არაფერი შემთხვევით არ ხდება. ის ყველაფერი რაც გზაზე გხდებათ, არის თქვენი დათესილი და თქვენი ენერგია, რაც აქამდე თქვენ ჩაგიდიათ ამა თუ იმ რაღაცეებში. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, აუცილებლად ამიკომენტარეთ თუ რაიმე აზრი გაგაჩნიათ, აი ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით, ან რა გაქვთ სოციუმში ჩადებული, ან თქვენი მოლოდინები როგორია, ან რამდენად მართლა გიწევთ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობების აღება ურთიერთობაში ძალიან საინტერესო ხოლმე ჩემთვისაც, რასაც ვშლი სხვა ადამიანებთან, შემდეგ როგორ ლაგდება ხოლმე ეს ინფორმაცია. ნახოთ მესამე ვარიანტი. აჰა. თქვენ შემთხვევაში რა შესაქმე? ანუ ვიტყოდი, რომ შეიძლება, ეს ზოგ შემთხვევაში იქნება, ზოგ შემთხვევაში ნაკლებად, მაგრამ მაინც ტენდენცია ასეთია. შეიძლება რომ რაღაც არასწორ გზებზე იარეთ ზოგადად ცხოვრებაში და შეიძლება რომ რაღაცა არასწორ თემებში მოხვდით ან არასწორ ადგილებში მოხვდით ან არასწორ ურთიერთობებში მოკლედ არ ვიცი, მაგრამ ჩანს რომ თითქოს თქვენ ხართ იმედგაცრუებული და დამარცხებული, რაღაცაში იმედი გაქვთ გაცრუებული, შეიძლება ზოგადად გლობალურად ცხოვრებაში იგულისხმებოდეს, უფრო იცი როგორი ის მომდის, ახლა აი ამ კარტებს რო უყურებ, უფრო ისეთი ვიზუალი მომდის, რომ აი
ადამიანი, რომელიც შინაგანად არის ცარიელი, ანუ შინაგანად არ არის სრულყოფილი და მაგალითად სოციალურ ქსელებში ძალიან აქტიურად მოღვაწეობს და ისეთი იმიჯი და ისეთი გამოვლინება აქვს, თითქოს ძალიან მაგარი ტიპია და ძალიან შემდგარია და ძალიან წარმატებულია და ძალიან ბედნიერია და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა თქვენ თავს ატყუებთ რაღაცაში, ამის თქმა მინდა. ეს ერთ-ერთი მაგალითი მოვიყვანა, ეხლა რა თქმა უნდა გარნიშნავს, რომ ესე იქნება. უბრალოდ რაღაცაში საკუთარ თავს ატყუებთ და თითქოს აი ჭეშმარიტ რაღაცა ენერგეტიკას ვერ პოულობთ და ჭეშმარიტი რაღაცა შინაგანი სისავსე თითქოს არ მოდის. და სწორედ ამაში გაქვთ სამყაროს წყალობა. ნახეთ, trustworthy guidance. ანუ რეალურად თქვენ აგერ პირდაპირ ჩანს, რომ თქვენს, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში აგერ ანგელოზი იქნება ზურგს უკან და უკვე გიდგათ, რომელიც დაგეხმარებათ, რომ სწორად გაგატაროთ და სწორი გზები გაპოვნინოთ ცხოვრებაში და რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ როგორც ჩანს ძალიან ბევრი ყალბი რაღაცის მორევში მოხვდით, ეს შეიძლება იყოს ოჯახის წევრებისგან მოხვეული ან ნათესავებისგან ან ზოგადად სოციალური რაღაცა კლიშეებისგან, მაგრამ რაღაცა სიყალბეში დღემდე შეიძლება იყოთ და სწორედ აი ამაში გაქვთ ასე ვთქვათ guidance როგორ ქართულად არ მახსოვს. მოკლედ გაგიძღვებათ თქვენი მფარველი და ძალიან ასე ვთქვათ სწორ გზაზე დაგაყენებთ და სწორედ აი ამ პატარა თქვენ თავს რაშიც ატყუებთ, აი აქედან გამოგაფხიზლებთ რა. რეალურად მე ვიტყოდი რომ ფანტასტიკური, აი ძალიან ესეთი აკურატული გაშლა არის, როგორც ამბობენ ხოლმე და ძალიან საინტერესოა დამიკომენტარეთ თქვენ რას ფიქრობთ, ანუ რამდენად დაჯდა თქვენ სიტუაციაზე და რაში შეიძლება საკუთარ თავს ატყუებდეთ. ნახოთ მეოთხე ვარიანტი. წყალობა რაც მოდის თქვენთან უახლოს მომავალში. წყალობა მოდის იმაში, რომ რაღაც აბსოლუტურად ახალი შემოდის, ანუ აქ არის change in direction, ანუ რაც მას ნიშნავს, რომ აბსოლუტურად რაღაც ახალი გზით შეიძლება წახვიდეთ ცხოვრებაში, ანუ ცხოვრებამ წაგიყვანოთ ახალ გზაზე და ეს რაღაცა შეიძლება დაკავშირებული იყოს ბევრი თქვენთაგანისთვის, სამსახურთან, კარიერასთან, დასაქმებასთან და ასე შემდეგ. ანუ ბევრი თქვენთაგანისთვის შეიძლება ეს იყოს კარიერის ცვლილება, სამსახურის ცვლილება, ანუ თქვენი ზოგადად პოტენციალის გამოვლინების ცვლილება, ანუ აი მაგალითად მთელი ცხოვრება იყავით ბუღალტერი და ახლა გახდით პროგრამისტი ან რაღაცა მსგავსი, ხო? ანუ თქვენი უნიკალური პოტენციალი რაც არის, აი ამაზე გადართვა შეიძლება მოხდეს და ეს ძალიან მაგარი წყალობაა, იმიტომ რომ შეიძლება გიყვართ კიდეც ის რითიც ხართ დაკავებული, მე არ ვამბობ, რომ არ გიყვართ, აი შეიძლება მაგალითად დიასახლისი ხართ ან სტუდენტი ხართ ან არაფერს არ საქმიანობთ და უცებ რაღაცა ახალ გზაზე დადგებით, ახალ პროფესიაში შეხვალთ, ახალ საქმიანობაში შეხვალთ, რაც ძალიან დროთა განმავლობაში ძალიან ბევრი კარგი რამეს მოგიტანს და 100%-ით და იცოდეთ და იყავთ დარწმუნებული, რომ ეს სწორედ ის არის, რაც თქვენ ამ ეტაპზე უნდა აკეთოთ და რაღაცა შემდგომი პერიოდი უნდა აკეთოთ. ანუ თქვენი სფეროა, თქვენი საქმეა და ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ ამ რაღაცა სიახლეში და თქვენც რა თქმა უნდა იყოთ გახსნილი ამ შემოთავაზებებისკენ, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ მეგობარმა გითხრათ, რომ აი მოდი ახლა აი წავიდეთ და ვიღაცა ბებია ჩემის ახლობლის ვიღაცას რაღაცა ვარიანტი აქვს და ნუ თქვენ ცოტა არასერიოზულად შეხედათ, მაგრამ რეალურად არ გაუშვოთ შანსები, იმიტომ რომ ისეთი რაღაც მიმართულების ცვლილებაა, რომ ვინ იქონიებს ამაზე ზეგავლენას არ იცით, ამიტომ თქვენ მზად იყავით და მიიღეთ ეს ვარიანტები, რაც მოდის თქვენს ცხოვრებაში. ძალიან კაი გაშლაა სხვათა შორის. ძალიან მომეწონა მეოთხე ვარიანტი, თუ რეზონირებს აუცილებლად დამიკომენტარე ქვევით, მაინტერესებს კონკრეტულად თითოეული ადამიანისთვის როგორ გამოვლინდება ესე თუ ის კომბინაცია. ნახოთ მეხუთე ვარიანტი. ხო, მეხუთე ვარიანტი ვინც აირჩია. ანუ აქ ესეთი რაღაცა არის, რომ როგორც ჩანს თქვენ ცხოვრების რაღაცა სხვა ხარისხზე გადასვლა გსურთ, ხო? მაგალითად, მეტად უფრო რაღაცა ბარაქიან ხაზზე ან ცხოვრების ხარისხის ზოგადად გაუმჯობესება გსურთ და ეს რა თქმა უნდა არის შესაძლებელი და სწორედაც წყალობა იმაში მდგომარეობს, რომ მეტი თავდაჯერებულობა შეიძლება მოგივიდეთ, ანუ მეტად იყოთ თავდაჯერებული საკუთარ თავში, რაც ძალიან ხელშეგიწყობთ იმისთვის, რომ
თქვენი საქმეები, რომელშიც ახლა ხართ, ან რომელსაც გეკმავთ, ბევრად უფრო წარმეტებით წაიყვანოთ ზოგადად მომავალში, იმიტომ რომ თავდაჯერებულობა არის ძალიან ზოგადად ძალიან ბევრს წყვეტ საქმიანობაში და ძალიან ბევრს წყვეტ ზოგადად ცხოვრებაშიც, ხო? და სწორედ თავდაჯერებულობის სახით მოდის ის წყალობა, რომელიც თქვენ გელოდებათ უახლოეს მომავალში და გაითვალისწინეთ, რომ ნებისმიერ თემაში, რაც არ უნდა გააკეთოთ ან რაშიც არ უნდა გსურდეთ წინსვლა და დაწინაურება, თავდაჯერებულობა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ამ ყველაფერში და ეს თქვენ ძალიან მალე გექნებათ და წყალობა სწორედაც ამაში გაქვთ. აუცილებლად დამიკომენტარეთ, რამდენად აბა გაკლიათ თავდაჯერებულობა და რამდენად რეზონირებს ეს გაშლა შენთვის. მოკლედ, მადლობა ყველა ყურებისთვის. შეგახსენებთ, რომ ყოველდღიური გაშლების ხილვა, ვისაც გქროთ, შეგიძლიათ Instagram-ზე გამომყვეთ, რომლის ლინკიც არის ამ ვიდეოს აღწერაში და აბსოლუტურად ყოველდღე შეგიძლიათ იხილოთ თქვენი დღის ტენდენციები, ასე ვთქვათ, და ყოველდღურად მიიღოთ რჩევები, თუ რა გელოდებათ და რა ჯობია რომ გააკეთოთ და რაში დააბანდოთ თქვენი დრო, ენერგია და რესურსი. მე კი გისურვებთ ყველას წარმატებას.